როგორც იქნა დავბრუნდით Usa2Georgias unboxing-ები და გათამაშებებით და თქვენს წინაშეა როგორც ყოველთვის ტრადიციულად ყოველთვე სამი ნივთი, რომელზეც დღეს ვისაუბრებთ და შემდეგ რაც მოხდება ყველას გადავიდეთ. პირველი ეს არის სფერო SPRK+, მეორე ეს არის Insta Mini X რაღაცა Toy Story 4 Edition ყოფილი პოლაროიდი ფოტოაპარატი, რომელიც ეგრევე ფოტოს ბეჭდავს და გეიმერებისთვის ძალიან საინტერესო, მე ძალიან მაინტერესებს PUBG-ს შეუბერავთ ერთად ამითი. სანამ საქმეზე გადავალ და სანამ სამივეს განბოქსავ, უნდა ვთქვა პატარა ცვლილების შესახებ, რომელიც ეხება გათამაშებას. ერთი ნივთი წინაზე Instagram-ზე გათამაშდა, მეორე TikTok-ზე, მესამე აქ YouTube-ზე. თუმცა ამ თვეს მე და Usa2Georgias გვაქვს განსხვავებული იდეა. რაც გულისხმობს რეალურ თამაშს, quests რეალური თქვენი, ანუ ადამიანების ჩართულობით რეალურ სამყაროში. ყურადღებით იყავით ძალიან გაწევრიანეთ Facebook ჯგუფში, რომელიც დალინკული იქნება, სადაც დაიწერება ძალიან მალე ამ ვიდეოს შესახებ და რეალურად ვიდეოსაც გადავიღებთ, quest-ი იქნება და გამარჯვებული სამი ადამიანი, რომელსაც მოუწევს რაღაც დაბრკოლებების გადალახვა, აი ამ ნივთების მოსაგებად, მიიღებს აი ამ სამივე ნივთს. მოკლედ ძალიან საინტერესო თავგადასავალი გველის წინ პირდაპირ ვთქვა. ეხლა კი მოდი საქმეზე გადავიდეთ. მოვიმარჯვოთ ჩემი გერბერის დანა და პირველი და ყველასათვის საყვარელი კი არა და ჩემთვის ძალიან საყვარელი და ჩემი აზრით ძალიან არ ვიცი, სარგებლიანი, ეს არის სფერო, რაზეც მინდა რომ ვისაუბრო დღეს, ეს არის ესე ვთქვათ, პირადად ჩემი შერჩეული ნივთი და USA-ს დამეთანხმა ამაში, რომ ნამდვილად კარგი საინტერესო ნივთი იქნებოდა. სფერო ეს არის საერთაშორისო დიდი კომპანია, რომელიც აწარმოებს ესე ვთქვათ საგანმანათლებლო devices, შეიძლება ითქვას ბავშვებისთვის და მოზარდებისთვის, რომლებიც არის დაპროგრამებადი, საგანმანათლებლო, რაღაცა მათემატიკის, პროგრამირების და ზოგადად რაღაცა ტექნოლოგიების და ინოვაციების სფეროში. და ნუ სფეროს ერთ-ერთი device-ი არის SPRK+. თუმცა ამის გარდა ბევრი სხვა device-ია, რომლებიც ნახე და აი ხელი მიკაწკაწებდა, ისეთი საინტერესო device-ებია და ვიზახდი და ვიძახი ხოლმე, სულ ჩემს ბავშვობაში ეს რო ყოფილიყო, ალბათ ეხა მარსზე ვიქნებოდი და რაღაც ეგეთებს, მაგრამ მართლა ძალიან საინტერესო რამეა. მოკლედ რო ვთქვათ, სამი პროგრამირების ენა აქვს, როგორც ამას ესე ვთქვათ, შეფუთვა გვეუბნება. პირველი ხატვა, რომელიც განკუთვნილია ესე ვთქვათ, დამწყებებისთვის, აი ჩემთვის მაგალითად ეხლა აქვს. შეგვიძლია რაღაცა მოვნიშნოთ და ამას გავყვეთ ავტომატურად კოდინგი მოარგოს და ასე შემდეგ. მეორე საშუალო დონეზე, სადაც უკვე ბლოკების განთავსება შეგიძლია და ამითი ბრძანებების მიცემა და მესამე ეს არის უშუალო ტექსტუალური ნაწილი, ანუ შეუძლიათ უშუალო JavaScript-ში დაწერონ პროგრამა და ეს ამით აკეთებინონ ესე ვთქვათ სფეროს დავალებები. ასევე აღჭურვილი აქვს LED ლაითებით და განათება შეუძლია ნებისმიერი ფერებით, აღჭურვილია გიროსკოპით და აქსელერომეტრით და წყალგამძლეა, დარტყმაგამძლეა, ასე თუ ისე და მოტორების კონტროლით შესაძლებელია მოკლედ მისი გადაადგილება. ეხლა ბევრი რო აღარ ვილაპარაკოთ, იმდენი ვილაპარაკე ისედაც განბოქსოთ. 60 წუთი გადაადგილებაო, Bluetooth-ი 4 მილი საათში გადაადგილება შეუძლია. ესეც ასე. აჰა, მოყვება თავისი დოკუმენტაცია, რა თქმა უნდა, სადაც დეტალურად იქნება გაწერილი ბევრი რამე, იმიტომ რომ დამეთანხმებით მარტივი და პატარა device-ი არ არის, იმიტომ რომ პროგრამირება და ასე შემდეგ და რა საინტერესოა, ეს მინდოდა. ბურთი თვით SPRK+. აი ესე გამოიყურება, მეგობრებო, არ ვიცი რამდენად ჩანს. ჩანს. საკმაოდ სფეროს device-ებს თუ გავიხსენებთ, საკმაოდ ძველი პროდუქტია, ასე თუ ისე, რამდენიმე წლის წინ არის გამოშვებული, მას შემდეგ ბევრი გამოუშვეს კიდე ამ კომპანიამ, ამ მიმართულებით, საგანმანათლებლო რობოტუნების მიმართულებით, თუმცა ჩემი აზრით, რავი, ერთ-ერთი ძალიან ისეთი გადატრიალება device-ია, სფერო, ანუ ბურთულა, რომელიც გადაადგილდება. დამტენი დოკი, რაშიც თავს ხდება, mini USB თუ micro USB, რომელთაც იტენება და ტეიპი, რომელიც ასევე არის საზომი სანტიმეტრი ჭვალებში, რომლითაც შეგიძლია შეუქმნა დაბრკოლებები, ან შეუქმნა გზა, ან გაზომო რაღაც მანძილები და ასე შემდეგ. გადმოწერეთო აპლიკაცია edusphero.com-დანო, გადმოვწეროთ. ესეც ასე. გადმოვიწერეთ. ჰეი. აჰა, გამოჩნდა. დავუკავშირდეთ. აი, connecting to აი, hello, ნახეთ მეგობრებო. გავანათეთ. აი, დავუკავშირდით. ეგ არის. აჰა. პანელიც
გაიჭიტა. აბა განათებები. ეგ არის. ფერებს ხვდებით, როგორ იცვლება? რასაც გვინდა დავაყენოთ. დავაყენოთ წითელი, თავარია მაგიდიდან არ გადაგვივარდეს ხალხო. აბა. ნელა, სვიადი. რა კაცია? კინაღამ საჩუქრის გარეშე დარჩა ვიღაცა. ძალიან კაია და ძალიან მარტივი სისტემაა რა. ბუქსაობასაც შეეხება, შეგიძლიათ იბუქსაოთ კიდეც. ან ზანოსი თუ გინდათ, ზანოსი უფრო გარე ტრეკზე, მაგრამ ბუქსაობა ესე ბუქსაობს, ნახეთ. კაი ბიჭო, ნელა აუგე ცოტა, აუგე. კაი. შეგიძლია მისცე ლაინის ხაზები, საით წავიდეს სიტყვაზე გზა, განუსაზღვრო და პლუს განუსაზღვრო განათება რა. მაგალითად, ახალი დავალება, მაგარი ბევრი მიმუშავე. ეხლა ისე ვიქით წავალ. აი ეგეთ წავაიხა და ეხლა დავიჭირო. უკან წამოვიდა. მე მაგეთ დავალებებში ძალიან ძლიერი ვარ, მოკლედ. მასთან ერთად ცოტა პროგრამირებასაც თუ ისწავლეთ, კარგია, ან მინიმუმ დიდი სივრცე გექნებათ გასატესტად, რომელიც მე არ მაქვს, ეხლა იმიტომ რომ მაგიდაზე ვარ, თუმცა დარწმუნებით შემიძლია ვთქვა, რომ უმაგრესი გასართობია. ზოგადად, განათლების სფეროში მსგავსი დივაისები და ტექნოლოგიური განვითარება საკმაოდ მნიშვნელოვანია და ძალიან გამიხარდება, თუ ამას სწორი ადამიანი მიიღებს. შემდეგი ნივთი, როგორც უკვე ვისაუბრეთ, არის კამერა, ასე ვთქვათ, პოლაროიდი, რომელმაც წესით აქვე უნდა დაგვიბეჭდოს ფოტოები. და იმედია დაგვიბეჭდავს. ვინმე ფოტომოყვარული მიიღებს ამას, იმედი მაქვს და ძალიანაც გაუხარდება წესით. რატო არა? აი ესე გამოიყურება საკმაოდ წითელია, სხვა რა უნდა. ღილაკები საიდან ირჩება? Special edition-ია. მოდი, რატო გერიდება, კაცო. სტიკერი, ელემენტი, რომელსაც გავხსნი, ბოდიში მომითხოვია, მაგრამ ისე კარგია, რომ 4-5 ელემენტი არ უნდა ხოლმე, იმიტომ რომ ხანდახან არის დივაისებს 4-5 ელემენტი უნდა და დივაისი ძვირიჯდება ხოლმე ელემენტები რაღაც 16 ლარი თუ რაღაცა. ესე გამოიყურება ეს ყველაფერი, აი აქედან არის ჩასადები, კარტები გვაქვს, ლენტა. ესეც ფირი, რომლითაც გადაიღებთ 20 ფოტოს ალბათ, ისე გავხსნი რა, მაქსიმალურად ლაითად. მილიონს დარბილებით. 10 ფოტოს გადაღება შეუძლია და თქვენის ნებართვით 1-2-ს, 3-4-ს, 5-მდე 6-მდე გამოვიყენებ. ოპა, subject. რაც შეეხება სეტინგების ცვლილებას, აი კამერაში ხარ ითის ვიღებ Sony-ში, მაგალითად შეგიძლია ISO, შათერია, კონტროლ და ასე შემდეგ. ამაში ძალიან მარტივად არის ეს ყველაფერი პრობლემა გადაჭრილი. შეგიძლია ესე ვთქვათ, ხელით გადართო რეჟიმები, ან უბრალოდ დაელოდო auto modes. ხო, შიდა განათების, სახლის განათების, რაღაცა სახლის აიქონია და შეგიძლია სახლს დავაყენოთ. ძალიან კარგია, იმიტომ რომ შეგიძლია selfie-ც გადაიღო, აი ამ ადგილას სარკე აქვს, მეგობრებო, და აქედან შეგიძლია ჩაიხედო საკუთარ თავის დაინახო. ან თუ სხვას უღებ, აი ესე დაიჭირო, აი აქ გაიხედო. საკმაოდ სუფთა ისა აქვს, შუშა აქვს. ვა, ტიგრებო, საღო. კაია. პირველი იქნება ტესტი. მან რა ქვია, სპიშკამ არ შეგაშინოთ. ჩიტი გამოფრინდება ეხლა, უყურეთ. ხო თქვი ტესტი იქნება მე. 10 აწერია, ანუ 10 ფოტოა დარჩენილი, რეალურად ციფრული არ არის ეს ყველაფერი, მაგრამ საკმაოდ კარგი მექანიკურია. გადავიღოთ. გამოფრინდა ჩიტი, მანახე. უცებ. და რო ამოიღებდი ხო? ეხლა ძალიან მალე ვნახავთ, აი გამოჩდი უკვე, ძალიან მალე ვნახავთ როგორ გამოიყურებით, მანამდე გადავწყვიტოთ, კიდე ერთს გადავიღებ ალბათ და კამერას და თქვენს თავს განახებთ აქედან, კი არა და მე ჩემს თავს დავინახებ, თქვენ კი აქედან ხედავთ, მაგრამ მე დავინახავ რომ თქვენ დამინახავთ რომ მე დავინახავ ჩემს თავს ფოტოში. და შევხედოთ ჩემს ფოტოს. აუ რაღაცა იცი როგორი არის? თითქოს ძალიან ძველი დრო არის რა, აი რაღაცა 95-2000 წლებია რა, ახალი შემოსულია კამერა. ხედავთ? ჩანს?
ახლოს რომ მოვწიო ფოკუსი არ იქნება. YouTube Silver Play button-ი ჩანს, Usa2Georgias logo ჩანს, ოღონდ ჩემი თავი ეფარება და unboxing-ის მაგიდა. GD ჩანს აქ თავარია. ძალიან კარგია. აი მეორე 10 რეალურად 18 ფოტოს გადაღება შეძლებს ის ადამიანი, ვინც ამას მიიღებს. დღევანდელი unboxing-ის ბოლოს სტუმარი, როგორც უკვე მივხვდით, არის Game Series F4 Falcon-ი, ესეთი device-ი, mobile controller-ი, mobile gaming controller-ი. მოკლედ PUBG-ისთვის ძალიან გაგვისწორდება, ჩვენს ენაზე რო ვთქვათ. და ერთი სული მაქვს, როდის ვნახავ როგორ გამოიყურება. მანამდე კი გადავხედოთ მონაცემებს, ესე იგი ძალიან ბევრი სხვადასხვა რეჟიმები აქვს, როგორც ვიცი, Dear Customer ეს წერილი ბრენდისგან, უკუღმა რატომ იდევს ყუთი არ ვიცი. ეს დამტენი კი არა და Type-C კაბელი და Tweet კონტროლერი. დამ და და დამ და და დამ და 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 სანამ დავაყენებ, ესე იგი ღილაკები მარცხენა მარჯვენა, left and right, turbo, ვა. ეს turbo ღილაკები, საკმაოდ ხარისხიანი ღილაკებია, სხვათა შორის თუ დავაკვირდებით და ასე ვთქვათ, შევეხებით, Type-C კონექტორი, სადაც კაბელი შეერთება, ანუ კვება სჭირდება და საკმაოდ რბილი რეზინის ესე ვთქვათ, პადები თუ რაღაც დასაფენი, რომელიც smartphone-ზე მაგრდება. მოდი ჩავსვათ ჩვენი smartphone-ი, როგორც მახსოვს, ჩემი iPhone-ი მის სტანდარტებში ჯდება და რა თქმა უნდა ჯდება. ეს სკრინი რამდენს გევასებათ? უბრალოდ მიჩვევა უნდა ძალიან, მე არ ვარ მიჩვეული, ეკრანზე ვარ სულ მიჩვეული. ამიტომ აი ესე უნდა მეჭიროს, ხო? ესე იგი, როგორც მივხვდით, მარჯვენა ტურბოს ღილაკი ცვლის რეჟიმებს, სროლის სიჩქარის რეჟიმებს და ამ შემთხვევაში შეგვიძლია აი ეს ტიპი აქ მივაკალოთ, რა. სნაიპერებით მაგრები ხართ, ხო? თქვენი და მაჭედა 64 ტიპმა იმენა. მაგრამ მაინც დასამოღამებელია საკმაოდ, თუმცა დამოღამების შემდეგ ჩვეულებრივი 4 თითით თამაშობ რა. ვიზუალურად როგორ გამოიყურება? ხო ძალიან ძერს კი არის. აბა სად მივიხარ? აბა დამაკვეს. მოდი მეგობრებო, აქ რო არ წავაგო ძალიან, აი ესე მოვიქცევი ეხლა. ვახ, ეხლა იმაზე ვარ მიჩვეული თითოეულ ხვაჩე. ბიჭო, რა გიტკია. ჩაირს და გაიჩი. გამწვან და გაიჩი. აჰა, всё, აი ამით ხდება, ეს არის მისი ინდიკატორი. საკმაოდ კარგი კონტროლერია, რომელსაც ალბათ ის ჩაუჯდება, ვინც მიიღებს და ვინც მოიგებს. საკმაოდ სიმპათიურად გამოიყურება, ცოტა არ იყოს რაღაცა მუმიას, იმას გავს რა ქვია, სარკოფაგს, მაგრამ რეალურად ძალიან საინტერესო ნივთია. სამივე ნივთის ლინკი აღწერაში იქნება, შეგეძლებათ თუ ვინმეს არ გაგიმართლათ და ვერ მოიგეთ, გამოიწეროთ და შეიძინოთ. რაც შეეხება კონკრეტულად აი ამ ნივთების გათამაშებას, როგორც თავიდან ვთქვი, თუ ვინმემ გამოტოვა, არ იქნება სტანდარტული გზით, არამედ რეალურ დროში თქვენთან ერთად, გამომწერებთან ერთად ინტერაქციული პროექტის ვიდეოს იდეა გვაქვს, რომელსაც ცალკე დავპოსტავთ Facebook ჯგუფში, სადაც შეგიძლიათ გაწევრიანდეთ და დაელოდოთ პოსტს და ცალკე ვიდეოს გადავიღებთ ამ ყველაფერზე. მოკლედ, ბევრს მათქმევინებთ ახლა, იმიტომ რომ ძალიან კარგი რამე იგეგმება. ძალიან დიდი მადლობა, რომ უყურეთ ვიდეოს. Facebook ჯგუფში დაელოდეთ პოსტს იმისთვის, რომ მოიგოთ ეს ნივთები. მადლობა Usa2Georgias ნივთებისთვის და unboxing-ის შესაძლებლობისთვის. არ დაგავიწყდეთ YouTube არხის დასაბსკრაიბება და ზარის ღილაკის გააქტიურება და ის გადამრჩენია დაგემშვიდობოთ შემდეგ unboxing-ამდე. დროებით. ბუმ ბუმ.